წელს ჩვენ ჰქონდა შესაძლებლობა, რომ გვემუშავა იმ ბიზნესმენების მხარდაჭერით, რომელიც ჩვეულებრივად აი აქ ამბობდა, რომ ჩვენ ინტერესია, რასაც თქვენ ამბობთ. რაც საარჩევნო წელი დაიწყო, ყველას მიაკითხეს, უთხრეს, რომ ეხლა საარჩევნო ამბავში, ნუერევი შენ პოლიტიკაში და თავიდან ბოლომდე, იანვრიდან ჩვენ დავრჩით ჩვეულებრივი ჩვენი წევრების იმედად. რასაც ეხლა თქვენ ახერხებთ, ქართული პოლიტიკისთვის არის უპრეცედენტო მოვლენა. უბრალოდ აი ეს 4 არა 3 თვე დარჩა რა. არის კრიტიკული და ის საქმიანობა, რომელიც ჩვენ გვიწევს, ძალიან დიდ ტვირთა დაწება თითოეულ ჩვენს თანამშრომელს იქნება პარტიის წევრ თუ ასე შემდეგ. წინა თვეში მაგალითად ჩვენ ვერ მოახერხეთ სრულად შეგვეკრიბა ტელევიზიის პერსონალის ხელფასები. დაახლოებით 20,000 ლარი დაგვაკლდა წინა თვეში იმისთვის, რომ ხელფასები გავისტუმროთ და ჩვენ მაგ ამბავში თავიდან ბოლომდე ვართ დამოკიდებული თქვენზე და აქედან გამომდინარე ვიწევს აი ესე თხოვნა, რომ უახლოვეს რამდენიმე დღეში გვაქვს შესაგროვებელი აი ეს სახები და თავიდან ბოლომდე ჩვენი წინასაარჩევნო კამპანიის ეფექტურობა, ჩვენ ტელევიზიის ეფექტურობა დამოკიდებულია ჩვეულებრივ ქართველებზე.